ზდ ბანდა, მოგესალმებით დაგეგმით ახალი ვიდეოთი. დღეს ვიდეოში გვექნება სუპერმარკეტ სიმულატორის ახალი პირველი ეპიზოდი. მოკლედ, კი ვიღებდით სუპერმარკეტს, მაგრამ ეს არის ახალი ვერსია. მოკლედ, კაი ხანი გამოსული არის, მაგრამ არ მეგონა თუ მიახლოებული, ზუსტად მიახლოებული იქნებოდა კომპიუტერის ვერსიასთან ანუ კომპიუტერის ვერსიას ხო არის სუპერმარკეტ მენეჯერ სიმულატორი რა. ეს ტელეფონის ვერსიაა და მოკლედ ეს უფრო კარგი და მაგარი თამაში არის, ვიდრე ჩვენ ვიღებდით მანამდე რა. ამიტომ ამ თამაში ეს თუ გინდათ რომ ეს ეპიზოდები გაგრძელდეს, ამიტომ გამოიწერეთ არხი და არ რომ გაგრძელდეს შემდეგი ეპიზოდები და დაწერეთ ძველი სუპერმარკეტ ეპიზოდი თავიდან რაც დავიწყეთ, ისიც თუ გავაგრძელოთ. მოკლედ და იქ დაწერეთ კომენტარებში, ნუ თქვენ ზიარი ეგ. ხო და მოკლედ, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ რომ გაგრძელდეს შემდეგი ეპიზოდები. 96%-ს არა აქვს არხი გამოწერილი და ისე გვიყურებს ამიტომ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო რომ არ გამოგრჩეთ შემდეგი ეპიზოდები. მინდა რომ 1000-ზე ავიდეთ, იმიტომ რომ 4 წლის მანძილზე ეხა უნდა ვიყო სადღაც 3000, აი უოჭველი 10 10000 გამოწვევს გადამხდარი უნდა ვიყო. ან 3000 4000-ზე მაინც უნდა ვიყო. მაგრამ ნუ ხო რა, ანუ არ იწე თაღს რა და მეც მოტივაცია მეკარგება და მუღამი მეკარგება ვიდეოების კეთების. ამიტომაც რომ მომცეთ მოტივაცია და მუღამი რომ ვიდეოები ვაკეთო და ყოველ კვირა აი სამ-სამი, ოთხ-ოთხი ვიდეო დავდო, ამიტომ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეოები. ხო, ჩემი მიმები ჯგუფის ლინკი აღწერაში არის, გადადით გამოიწერეთ. დამაფოლოვეთ Instagram-ზე და დანარჩენი ჩემი ორი არხების ლინკიც აღწერაში არის. და გადადით და გამოიწერეთ. ეხლა კი შევუდგეთ სუპერმარკეტ მენეჯერის ახალ ესე ჩვენი სუპერმარკეტ სიმულატორი, მოკლედ ეს სტორეჯი არის, მაგრამ ნუ ჯერ ნუ ვერ ვხსნით, იმიტომ რომ ჯერ ლეველზე არ ვართ, ჯერ ვართ ორ ლეველზე. სად ვართ ეს? არ ვიცი. ნუ აქ შეგვიძლია რომ სტორეჯი გავაკეთოთ და ნუ აქ რაღაცები დავალაგოთ, მაგრამ ნუ ჯერ მაგდენზე არ ვართ. ხო. მოკლედ რა ხდება აქ? ესეც ასე next-ორი არის. მოკლედ აქ გვილაგია პროდუქტები, ჯერ ნუ ეს არის. ხო, 117 დოლარი გვაქვს ეხა ჯერჯერობით და ნუ აქ შეგვიძლია რომ ანუ გავზარდოთ სამ ლეველზე, ანუ აქ. ანუ სამ ლეველზე შეგვიძლია რომ იმას ვქნათ რა, ანუ აქ გავხსნათ, ანუ ეს დავამატოთ სამ ლეველზე, ექვს ლეველზე, ანუ და შეგვიძლია გავზარდოთ კიდევაც მაღაზია, ანუ გავაფართოვოთ. კაი, ეხლა მოდი გავაღოთ მაღაზია და მოდი ამოვყიდოთ აქ რაც არის. მოვიდა, ოპა, რამდენ რამეს იყოს. ეს 14 და 6 უნდა ვღორო, კი ბატონო, 10, აგერ 4. არა ბიჭო, იცადე. 10 და ანუ აგერ 4. და 6, აჰა. ოპა. აჰა. ეს ასე 44 და 64 და 74. კარგი. ეგ არის, კარგად ვძებოთ. ოპა, 6 და 6 და 9. კი ბატონო, არ არის პრობლემა. გამარჯობა, ოპა, 24, კი ბატონო. აგერ 10, 10 და აგერ 4. აჰა. კარგად ვალდებოდეთ. ოპა, რამდენია ბიჭო? აჰა, 47 და 5. არა, რა კარგად იდის მუშაობა, თო რა კაია. 10 და 76. აჰა, 10 და 76. აუ, წერტილი, ანუ ძიმი არ დავიწერიე შენ. ოპა, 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 ნახე. 27? აჰა, 27 და 59? აჰა. და 10. არა, 10 არა. აჰა, 50. აბა, ჰე. აჰა. ეხლა შეგვიძლია რაღაცები დავამატოთ კიდევ. 3 და 11. ეგ არის. ნახე რა რაღაცა ვიშოვე ძმაო, რა ხდება თო? ეს რა არის ძმა, ნახე როგორ 400-ზე ვარ ასე. ესე და 14. 14. ორი წამით აქ რა ხდება? ანუ აქ რაღაც მოკლედ აქ მენეჯერს თორი გაიხსნება მალე, მაგრამ მოდი იცი რამე ხო მოიცე რამე ხო არ გაგვეხსნა? აჰა, აქ შეგვიძლია რა გავზარდოთ? კაი, მოდი ამას მერეზე მოდი ჯერ მოვყიდოთ. და ეგ არის, ჰოპა, ჰოპა. 20 21 და 21 და 52. ეგ არის. კარგად ბრძანდებოდეთ. გამარჯობათ. 8 და 51 კი ბატონო. ესეც ასე, ოპ. 10 და 10 და 76. ესეც ასე, 7, აჰა, 7 და 96 კი ბატონო. არ არის პრობლემა. აჰა, ესეც. არა. აჰა. 2 და 91. 2 და 91, კი ბატონო. რა პრობლემაა? ესეც ასე. აბა რა, ოპა. 7. რა ეს აი რაღაც. ხო, 7 და 7 და 82, კი ბატონო. 10, 10 და 2. აჰა. ეს ასე, რა ხდება? აა, მოკლედ სამენევთ, მოკლედ ბალანსი გვაქვს და მოგებაში, მოგება გვაქვს? აა, მე მგონი. აჰა. ერთი დღე გავიდა, ერთი დღე არის უკვე და მოდი ნახოთ ეს რა არის. ანუ ისი ან აა, ვიცი ეს რა არის, არ ვიცი. აქ სადგამები გვინდა, ანუ 200, ანუ აქ ეს 200 იღებს. ანუ ისინი რა. ეს რა არის? ანუ ეს რა არის? რა ვიყიდეთ? ოპა, ესე ეს ასე, ო, ახლა უფრო გალამაზდა. მოდი ახლა ჩვენ დავიწყოთ. აქ რემონტი არის, მაგრამ მე მინდა გაზრდა, ანუ იმის. ერთი ერთ ერთ მოდი ჩვენ ახლა აქ ვიყიდოთ ერთი. სად არის? სად არის ახლა ეს? რაც ვიყიდეთ ეს? ერთი გვინდა რომ აჰა. ანუ ხო უნდა ვიყიდო ბიჭო, სად არის ანუ ის ერთი? არ ჩამოდის? ანუ ბიჭო, ხო უნდა ვიყიდო, ანუ ეს დედა ნაქაჩის თორ. თუ აქედან უნდა ვიყიდო, აჰა, მოკლედ 200. კი ბატონო, ბაი. დავამღამე. ესეც ასე ჩამოვახა ესეც. და მოდი ჩვენ მანამდე ჩვენ ხო მოდი მანამდე რაღაც მოდი რაღაცა პროდუქტები გამოვუშვათ. მაგალითად ეს ასე არ გვინდა, ეს გვინდა. ესე, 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 ესე და გამოვუშვათ ჩვენსკენ. მაგრამ აქ რაღაც აქ ლიცენზიაც გვინდა, ანუ ლიცენზიებიც არის რა მენეჯერში. ლიცენზია, ანუ ეს 20. ჯერ არ მაქვს ფული. აქ ანუ უფასოდ შეგრძნე აღება და რაღაცეები, ხო. კაი. მოკლედ მაგას მერე დავუბრუნდები. მოდი ეხა ეს ცოტა ხანში ჩამოვალ და დავამატოთ აქ. Close მოდი დავკეტოთ. იმიტომ რომ ჯერ არ გვაქვს არაფერი. მოკლედ ეს კაი თამაშია, იქ ჩვენს რო გვაქვს იმასაც ჯობია, მაგრამ იმასაც გადავიღებ. მოკლედ ეს კაია, ცოტას ანუ ამაღაზე ეს გავაფართოვებთ და ანუ ეს პირდაპირ ისე არის. კაი ბატონო ჩემო, მოდი ეს შემოვადრიალოთ და დავდგათ. ხო, დავდგათ აქ. ესეც ასე. ეხა ჩამოვა, ხო, ჩამოგვივიდა ეს რა არის? ეს კი ბატონო, open გავხსნათ და ნუ აქ დავაყაროთ რა ისენი. მოდი place, ანუ ეგ არის, ანუ 12 ტევა ამას. კაია. გადავუშვათ. ნაგავში. ნაგავში, ხო. რაღაც storage, მოდი storage-ს რამდენად რამდენი რამე დაჭირდება storage. მოდი აქ რა storage. Storage, ნუ 1000 გვინდა რომ ის ვივასხოთ რა. რომ ვიყიდოთ და მერე ნუ მერე გვინდა რომ ცოტა გავწიოთ რა უფრო დიდი storage რო იყოს. ხო, აქ ლიცენზია ამის გვაქვს, მოდი დავამატოთ ამის ლიცენზიას და დავამატოთ 200 აღარ გვაქვს. ხო, ლიცენზიები რომ, ანუ პროდუქტები უფრო მეტი იყოს. ეხა ხო, ეხა გაიხსნა საკმაოდ ბევრი. ნუ ლიცენზიებიც გვჭირდება, იმიტომ რომ ხო რა, ანუ გვჭირდება რა, რომ მეტი და მეტი იყოს რა. გადალაგება, მოდი. აჰა. და მოდი ესენიც დავალაგოთ აქ. აჰა. ვაფშე აღარა დარჩენილი. Oil. ზეთი არის ეს, როგორც იცი რა ზეთია. Open და place. ისე ძალიან კაი თამაში არის, ანუ იმას ვირჩენია რაც არის. იმას როგორ უნდა გეჩინოს ეხა, მაგრამ მოდი, აჰა. ანუ მოდი ეხა მოვიდეთ, აჰა. ესეც მოდი open და მოდი დავალაგოთ აი აქ. აჰა, კი ბატონო. და გადავყაროთ ესენი. აუ, ამ storage რო ის ვიქირავ, ეგ იქნება კარგი. ხო, მოდი, გავაღოთ რაღაცა და მოდი მანამდე ჩვენ რაღაცები კიდე გამოუშვათ რა. ეს ვიყიდოთ და ეს ვიყიდოთ. და არა, ანუ ეს coffee mix არ გვინდა და იყოს უნდა cheese კიდე. ყველი. ეგ არის. სანამ ჩამოვალ ჩვენ მანამდე ცოტას წავივაჭრებთ. აუ, ბევრ რაღაცებს იღებენ. აჰა, მე ბევრ რაღაცა ერთ კაი, 10 და 76. კარგი. მადლობა, რომ აი ჩემი რაღაცა 26, 26 კი ბატონო, არ არის პრობლემა. 26 კი ბატონო, აჰა. ესეც ასე, რა ხდება? რა ჩამოვიდა? თუ ახა, და განათებაც არის აქ თვითონ. ესეც ასე. კარგად ვანდებოდეთ. ნელა და კამბიკში ავდივარ. ესადე, აი აქ ხო ჩამოვიდა რამე? არა, არ ჩამოსულა ჯერ. ხო. და მერე ნუ აქ, ვიცა აქ განათება რო იყოს რა, ანუ ცეცხლმაქრი, ნაგვისურნა კიდე, ანუ ესე, ანუ ესეთი რამდენი იყოს. ბოქსი, ეს ბოქსები რა ჯანდაბად მინდა ბიჭო. ანუ დაჟე აქ ის შეგვიძლია სლოტები და რაღაცეები. ვიცი ეს რა არის? ბანკომატია თუ აა პისიც არის. და ნუ ბევრი რაღაცა, ანუ მართლა ძალიან მიჩემნია იმას რა. ეს, ეს არის მაინც ყოველ შემთხვევისთვის. უკაცრავად 10 და 76. კარგად ვანდებოდეთ. მადლობა რომ თქვენ ჩვენი მაღაზია ერჩიეთ. ხო, ესეც ესე, ესე. ბარათი, ოჰო. კაი, ბიჭო, იქ ბარათი უფრო კაია რა, არ გიწევს რა, ხუთი და დაუბრუნე რაღაც. ქეშე ჩალიჩე რაღაცა. მარტივად თან ჩამოაჭერი, всё. 4 და 4 და 30? კი ბატონო, აჰა, 30. კარგად ვანდებოდეთ, ოპა. 6 6 და 0 9. უკაცრავად მოვალ ეხავე. მოკლედ, აქ რა, აუ, ეს ერთმანეთზეა დაყრილი. რა ხდება? კაი. მოკლედ ეს ასეთ დაგვანთენდა და მოკლედ ხო, close დროებით გავაღოთ ეს, გავაღოთ კი არა, ნუ გავხსნათ, გავაღოთ ეს კებანი არა, გავხსნათ და ესეც მაიონეზი არის აქ და ნუ ეს ავწიოთ დაახლოებით 12 რაღაც. ხო, კაი, ეგ არის. დავალაგოთ ეს ყველაფერი და ეხა ეს რა არის? ეს არის ყველი. ყველის ფასი? ყველის ფასი. ის მე ყველი აბა სა უნდა იდეს? ანუ აქ არ იდებ. კაი, ეგ და მოდი აქ დავაგდოთ დროებით. იყოს აქ და მე რამეს მოვფიქრებ. ხო, და ეს რა არის? აა ეს არის პური. ნუ დაჭერილი პური არის ეს. მოდი ეს ბოლომდე შევახსნათ ბარემ. აჰა, ანუ ესე 81 იყოს ამის ფასი. თუ ყველი რატო არ, ანუ აქ რატო ვერ დავდე ყველი? თუ სხვანაირი ის უნდა. მოდი ნახოთ აბა. თუ ესეთი რაღაც. აი, კარადას თორიჯის. ნაკლედ და ყველს ვერ დებ რატომღაც. მოდი, მაგრამ მაგას ნუ გავარკვევ ჯერ, ანუ აი ეს თამაში ჯერ ჩემთვის პირველ, ანუ ახალი არა. რა ანუ მოკლედ ეს ასე, ოპა. 8 და 8 და 8 და 76? კარგი. ნუ 78 არის. ეს ასე. კარგად ბრძანდებოდეთ. აჰა. 14 და 39. 39, კი ბატონო. ანუ აქ შეგიძლიათ, ანუ მაგალითად მოგივიდა მეტი, ხო? ანუ 15 და ისა რაღაც. ანუ აქ დააწვევით ამას და ნუ რა თქვენ ბოლო მოქმედებას გაუქმებს. და მოგვივიდათ მეტი, 40. დააწვევით, ნუ მაგალითად მეტი მოგივიდათ, ეგ არის კარგი რა. იმიტომ რომ იქ სუპერმარკეტ მენეჯერში, ანუ მანამდე რაცაც ვიღებდით იქ, მაშინ თავიდან უნდა წაგეშალა, უნდა თავიდან უნდა გეჩალიშ. ეს კარგია რა, ანუ ზედმეტი არ მოგივა და რამე რა. ესეც ასე 37 და 7 და 7 და 29 უნდა დავუბრუნო. კი ბატონო, არ არის პრობლემა. ნუ ეს აგერ 20 და აგერ 9. Let's pass away. რაღაცა კი 24. 20 და ანუ ესეც არა, აი კიდე კაი ეს არა, თორე ამერია უკვე და 50 და მეც ვაძლევდი. 11, 11 და 89. კაროჩე რა, ბარათი გადაიხარ ხელი მეთქი ნამდენი იმით. კი ბიჭო, ძლივ 19 და 27. აუ იმენა. ეხა მარტო ვარ რა, ანუ მარტო ვიღებ. მარტო ვიღებ კი არა კაცო. ანუ მარტო ვიღებ და ანუ მარტო ვიღებ კლიენტებს. თორე აქ რო ხარ, ანუ კიდევ ერთი იყოს, ავიყვანოთ აქ. მე ჩვენ ვაფშე მარტო დავალაგებთ და რაღაცა გაყიდოთ ვერ გავყიდით. ნუ შეიძლება მერე ორივე ერთად, აჰა, ხუთზე გადავედი. აჰა, ეს ლეველზე რო გადავდივარ, ფულს ცოტაც გვიმატებს. კარგია სხვათა შორის. ნახე რამდენზე ავედით უკვე. ო, საინტერესო ეპიზოდები იქნება ეს, მე მგონი ისე გავაფართოვებთ ამ მაღაზიას, მე მგონი. აჰა. 19 და 24. და 4. ესეც ასე, კარგი. 20 ზუსტად 20, კარგი ბიჭი ხარ, ზუსტად მომეცი რა, რა. ესეთი ისეთი რაღაც, მაგრამ რამდენი რამე არის აქ. 51. ესეც ასე. 8 და 11. აჰა, ორი. 17 და 17 და 2. ნახე ძმაო, რას უყუმაროთ? უკვე ნახე რამდენ რა უკვე 678 ასახი, ანუ ესე მარტივად, რავი ძმაო, იქ იმენა რავი ჩალჯიჩო და ჯერ წესიერად რამდენზე ვერ ავდიოდი. აღარ მახსოვს ახლა რამდენზე გავჩერდი, ანუ ბოლო ეპიზოდზე რამდენ დოლარს გავჩერდი. იქ სუპერმარკეტ მენეჯერში რა, აღარ მახსოვს. მაგრამ ნუ ამდენზე არ ვარ ასული იქ. შეიძლება 1000-ზე კი ვარ ასული, მაგრამ ნუ ძალიან ბევრი ეპიზოდი გადავიღე იმ ეპიზოდის. ესეც 100. ნახე, უკვე 714-ზე ვარ. დოლარზე ვარ. ესეც. ნუ 23. 91? ესეც 100. აჰა. 12 და 50. კი ბატონო, კარგად ბრძანდებოდეთ. დავიყალე ბიჭო. ხო ასე ხარ? ისე კაი ის შემთხვევით თამაშია, ხო ანუ ხო ასე ხართ რა. ოპა, ესეც 100. აბა ნახოთ. ესეთი მაგ ტაქს ისა ძალიან ბევრი პროფიტში გავედი. მოგებაში ვარ მაგარი. ოპა, მოდი ეხა ჩვენ close, მოკლედ რა გვადასამატებენ პური და ნუ რაღაცეები კიდე საყიდელი გვაქვს. მაგრამ მოდი ეხა ანუ აქ ხო შეიძლება მენეჯერს პროდუქტების გაზრდა 900 დოლარი არის. ანუ აქ არის თორიჯის, აქ არის თორიჯის გაზრდა, აქ არის აი ამის გაზრდა 900 დოლარი გვინდა რომ ეს მაღაზია გაიზარდოს. კაი, მოდი ეხა ჩვენ გავიდეთ და გადავიდეთ აქ. ვიყიდოთ აი ეს აიტემი, აიტემი კი არა, ეს და აი ეს 62 დოლარის არის. და მოდი კიდე ერთი ისა დავამატოთ რა. მაცივარი? ხო, მაცივარი დავამატოთ. და ჩამოვარდოთ. ერთი, აი ეს. 64. 7 დავწერ შემთხვევით არა უშავს. ხდება ხოლმე. მოკლედ 8 და 8 და 11. მოიცადეთ? ეს 8 და 11. დავდეთ მუსიკე, მოდი ეხლა ვქნათ ისი მუსიკას ჩავგდოთ ხმა, იმიტომ რომ კოპირაითი არ დაგვადონ, რა ვიცი მაინც ყოველ შემთხვევაში. ჩემმა ტერმა აიდო ამათ, მოკლედ ესეც ასე. 15 და 67? აჰა, ესეც 10 და ესეც 7. ამას რა ჩემი შამბალოა უნდა ბიჭო. Open. მოდი დავალაგოთ. Open. მოდი დავალაგოთ. რა. ხო, ეს რა, შენი დედა. ეს ასე, ეს ასე, ეს ესე დავალაგოთ. ეს ასე. ეს ასე დავალაგოთ. რა ქნა დისტრიბუციას. მე ვარ, ყველა მე რა ქნა მოგვიდება. ეს ასე, ეს ესე მოვისარგებლო რა. ეს არის, პური არის, პურია. ხო, ეს ესე. პური. და ეს ესე გავაცეცოთ და ესეც გავისარგებლოთ, აი ეს. ხო. მოკლედ, აუ, დაგვაღამდა. კაი. უკაცრავად ბოდიშით და 31. მოდი ახლა ეს ყველაფერი ავასწრავთ უცებ. უგაცრავად. ჰოპა, ესეც მაცივარი, მოკლედ. მოდი მაცივარი დავდგათ, აი ესე ზუსტად. ესეც ასე. მოდი, ოპა, ბოდიშით. აჰა, 25 უნდა დავუბრუნო. აუ, ხელი მეტკინა მაგრაჩი. ხელი დამეღალა ამდენი ხანი. ოღონდ იმაში არა, რასაც თქვენ ფიქრობთ. ესეც ასე, აუ, რომელი საათია ძმაო, არ გინდათ წასვლა სახლში? 7:16, კი ბატონო, აგერ 10, აგერ 5 და აგერ 16. აგერ 5 და აგერ 6. 5 და 80 აუ, ჩემი. ბიჭო, ეს მეზარე ყველაზე მეტად აკრეფე, მერე ასე უნდა გაგექცე ეს. რაც ძმო, მარტივია, ჩაწერი, აჰა, 32.28. всё. გადაიხადა წავიდა. რა თუნდა ეგ ქიში. აჰა, მარტივია 36 და 12, კი ბატონო ძმაო. ძმაო დაო, რა ვიცი. ესე 8 და 14. ნელა და იწურებ რაღაცები, იქ ნუ წყალსაც აწი აბა ლიცენზიასაც გავხსნით სხვა რაღაცისაც. და 64. აქ 10 და აგერ 5 არა. 4. აჰა, ესეც ასე. მოკლედ 5 და ეს. ესეც ასე. მოკლედ, მოდი ჯერჯერობით დავკეტოთ. და ხო, მოკლედ, მოდი ლიცენზია რაც არის პროდუქტების. აი მაგალითად, აი ეს. აჰა, აი ეს. გაიხსნას ლიცენზიები თუ შეიძლება. თორე, ოღონდ პროდუქტები. ვიყიდოთ წყალი. წყალი. არა ეს milk რო არის და არა ეს კარაქი რა. აუ, ეს ახლა მე მგონი აქ შევა? ყველი აი აქ უნდა დავალაგო. მეც კიდე დებილი ვარ. მეც კიდე იქ ვაზღვევ. ხო, ყველი მამეთ მაცივარში უნდა იყოს. ხო, იყოს ესე, როგორც არის ფასი. მოდი, დანარჩენი ქვემოთ დავაწვოთ, აქ არ ეტევა როგორც ჩანს, 9 ცალი და აჰა, 3 ქვემოთ. ეს კიდე დაგვჭირდება, კაცო. მოდი. შემოვატრიალოთ ის ასე. ეს, აი, გავასწოროთ და ესეც ასე. ესეც ასე დაიდგმება. ხო, 8-ზე დაიდგმება და იქნება აი ეს. კაი, მანამდე მოდი ჩვენ გავიღოთ. და storage რამდენი უნდა 200 უნდა ხო ზუსტად. Storage. Storage. აი, storage უნდა თვითონ რო ანუ ეს რა ეს და აქ უნდა იყოს ის. ფერი რაღაცები. აქ 500 თუ გადავიხდით, კიდე ერთი იქნება და აქედან ავიყვანთ, ანუ რომელიმე სადაც აქ 350 დოლარი. ხო რა. აქედან შეგვიძლია ავიყვანოთ. უკაცრავად. 16 და ორი წელი რათ უნდა. 22. კი ბატონო, კარგად ბრძანდებოდეთ. ესეც ასე. აი, აჰა, ორ საქმეს ერთად ვერ ვაკეთებ რა. შემდეგ ეპიზოდში ალბათ ავიყვანთ ანუ დავხმარეს რა. ვიცი, ეგ სალაროსთან იდგება რა. და ჩვენ მეტი დრო გვექნება, რომ იმისთვის, რომ პროდუქტები უფრო ვიყიდოთ, ეგრევე ვიყიდოთ და მეტი დრო რჩება პროდუქტების დასალაგებად, უფრო მეტს ვიყიდით და უფრო მარტივი იქნება ხა, ნუ ეხლა უნდა გავიდე, რაღაც რო ჩამოფრინდება. აუ, ეს რაღაც ჩამოვიდა, აჰა. აგერ, აჰა, წყალი. ეხლა უნდა ანუ ეხლა გავდივარ, უცებ ვალაგებ, მერე უცებ უნდა გავიქცე და ანუ ეგეთია რა, ამის დედაცვადი. წყლის ყარის, აჰა, რა იყოს. კი ბატონო, მოკლედ ესეც. დავიწყოთ, ესე არა, ესეც არ იყო. ან ეს რა უნდა იდიან? არ ვიცი რა უნდა, მაგრამ მეტი ამათიც. ეს რა, ეს რა. ა მილქი არის? არა ვიცი, რა შეიძლება 10 10 10 10 აუ შეხი ძმაო. ნახე. შო და ესეც არ არ იქნება ეს. აუ, ესეც აი ესე იყოს. მოდი. ესეც ასე. ესეც არ ჩამოვა, იმედი მაქვს ბოდიში თეთო რამხელა რიგია. უცებ ავასწრაფოთ, მოდი. მოკლედ ესეც ასე, ოპა. ბალანსი გვაქვს. ლეავე. Close დავკეტოთ. არა, არა, დაიკეტე. დაიკეტე. მოკლედ ეს რა არის? Open. აჰა. იქ პაკეტ. აა, ვიცი ეს რა არის? პაკეტი. Distribute. აჰა. ერთი შეიძლება რაც უნდა. ეს ვი დაკეტა ღია? ვი დატოვა ღია ბიჭო? ა თუ მისი დაი. ა შეიძლება უნდა დაიდოს. აქ დაიდოს ესეც და ეს. ა რამდენი? აჰა, ძმაო, ბოქსი დაიღე. ვინაა ბიჭო ესე? იდგეს რამდენი წუთი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, უკვე 51 წუთია. ეს ამ ვიდეოს ვწერ, მაგრამ მოდი ეს ერთი საქმე მოვიშოროთ. და მოდი შევიდეთ აი აქ. და story. ისე რაღაცა და section stars sein მოკლედ რამდენი უნდა თორი საიდან აუ დამავიწყდა ეხლა საიდანა 1000. ცოტა ხვაური, ეხა გევლის მატარებელი ტროლეიბუსი ყველაფერი ერთად გაივლის. ამის დედა ვატირე. ხო, მოკლედ, ეხა რა ხდება? მოკლედ შევდივართ, აქ უნდა იყოს ეს არის დიზაინი ამის. ან ესეთი იყოს, ან ესეთი. მოკლედ შევდივართ აქ მენეჯერ, სადა ეს storage. Storage, 1000 უნდა, ბიჭო. აუ, 1000 უნდა storage ვერ გავხსნით ეხა. მაგრამ შეგვიძლია შემდეგ ეპიზოდში, მოკლედ უკვე მაგრად მოვიხოდებით, ანუ ეს უკვე ამის გადაადგილება შეგვიძლია, ბიჭო. აქ შეგვიძლია დავდგათ. ანუ ესე გადავდგათ, არ რაღაც. მაგრამ ნუ იყოს ეს როგორც იყო ეგრე. აჰა, და ეს ასე შემოვადრიალოთ, ეს ასე დავდგათ. მოკლედ როგორ უნდა დავდგათ? მოდი ამას ასე შემოვადრიალებ, ესა, აი, ესა, ოპ, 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 ოპ და აი ესე შემოვადრიალოთ და დავდგათ აი აქ, იმიტომ რომ ხეს გვიშლის და ნუ თან სულ ეს იყო და შეხდებით შემდეგ ვიდეოებში ალბათ. აუ, ამ ვიდეოს რამდენი წვალება მიწევს, 44 წუთია უკვე ამ ვიდეოს ვიღებ. მაგრამ არა უშავს. იმედი მაქვს დამიფასებთ ამ შრომას და ამ წვალებას და არხს გამოიწერთ და ვიდეოებს დაალაიქებთ. იმედი მაქვს მეტი ნახვა იქნება ამ ვიდეოს და ტყუილად არ ვიწვალებ ამის მონტაჟში. იმედი მაქვს. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ ახალი ეპიზოდი, მოკლედ. ხო. კარგი თამაში არის საკმაოდ და თუ გინდათ რომ ეგ ეპიზოდები გაგზავნეთ, ამიტომ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მე კიდე შეხდებით შემდეგ. ამის შემდეგ ალბათ დაიდება უფრო მეტად ჯეკოს ცხოვრების ვიდეო, ან შეიძლება Minecraft-ი დაიდოს კიდევაც, არ ვიცი. ხო. ვნახოთ და ამიტომ გამოიწერეთ რომ არ გამოგრჩეს ახალი და მაგარი ვიდეოები. მე კიდე შეხდებით შემდეგში.